მოგესალმებით, ჩვენ ვიყოფებით ახლა ქალაქ ანაკლიაში, სადაც ვიგებთ ქალაქ ჯვარის პირველი საჯარო სკოლის ჰიმნს. გადაღება შესანიშნავად მიმდინარეობს. გამოიწერეთ ჩვენი არხი, დალაიქეთ, დაასაბსკრაიბეთ და ზარისღილა კი ჩაურთეთ. გადავინაცვლოთ. გამარჯობა. ალექს, აბა გადავიდეთ. სამ ისე რომ არ თქვი კარგო. საჭმელი გინდა? გემზადებით ახლა გადავიღოთ ცეკვა. რა ცეკვა იქნება? ამას კლიპჭინა ახლა. ალექს აქ კლიპიდან ამოღებული ჩემი ჩანუში. აი გაიწედა. მარიამ გაიც. აი აქ. მევიდა. მე ყველა მეუნება მაგარცანზე ხარო. გამოიჩადე. აქ ჩამოსვი კლიპიდან ამოჭრილი ცეკვა. ეს ისეთი ამაყიური. შენი ბისკიტი და ანგარიში აქ გამოჩდება. ისეთი ძეთ არის ხო საწყალი. რატომ საწყალი? შრომი. შრომობს. ელენე. ანდე ახლა კამერა. ფოტოს არ გიღებ. აი დაიღალე. უუ, ფალები გამირმი შაში ბეშვი და. აი მეორე კიდე? მაბარე, ხო, ანუ სამუდამოდ ხო, ესე სამუდამოა. ოიცა. გადაღება მიმდინარეობს ვაფშე ფულ რა. მოდი მოდი ახლა ხოლმე და დაიწყო. ბოჭანელი ზეს ნული ხარ ხაიცი. მაგრამ ვარ პირდა. გამიძანე მამა დედა.
მაღაზია. სოჩიდა. სოჩიდა. ჩემი საღადეა. აი, დაამფიქრე. დაიდედა. ჩიკი ქუდი მოიხადე. გამოჩო. სამი, ორი, წავიდა, დაიწყე, ყველა დაიწყე. სამი, მიდი. დაიწყე. ის დავიდა. აუზე. აი და მაჭა. ჩაიდე მიჭა. სამი, ორი. წავიდა. წავიდა. აი ძლივს დაგიჭირეთ მოკლედ ესე მარტო და ეული და სნეული და 1-2 სიტყვით გითხარით რა ხდება დღეს როგორ წარიმართა გადაღების პროცესი ძალიან მაგრა წავიდა გადაღების პროცესი მინდა ვთქვა ну эти сакитки არის ცივა და ძალიან დიდი მეტი მაქვს რო ხვალ ტრიპინით არ მოვლენ მეორე გადაღებაზე მოკლედ იმას ვამბობდი რომ ყველაფერი კარგად მიდის ყველაფერი სიგრულად, ოს მაის და იდება ჯვარის პირველი სკოლის ჰიმნი. უკვე დაიდო. ხო, პრინციპში უკვე დაიდო. ზერაში. ძალიან მაგარი იქნება. ლინკი ზერაში. განსაკუთრებული. აი ეს სკრიპტია ხალხი რომ ლაპარაკობს და ერთ ამბავში რა და აი. ძალიან ესეთი განსაკუთრებული სპეციფიკური კადრები ავარჩიეთ, სპეციფიკური ადგილები, ლოკაციები. აი, წამო რა. აბა თავს ვინ უფრო ტიხანს არ დახანხა? ნახე, ნაცები იყოს საერთოდ. ნაცები იყოს საერთოდ. აი ეს და შენ რა მოიწევი? მახსოვრა ვაივსება. აი ესე აქვს. და აი დაუბრუნდით მეგობრებო ბატონო მიხეილს და ის გაგვაცნოს დღევანდელი ანუ უკაცრავად ჩემი გადაღება არის ესე ხდება ხოლმე რა ძირითადად ჯერ მე უსვამ კითხავს და მე რა თქვა ესე ხდება რა ეს კონფერენციის საფუძველი ანუ გარდა ესე იგი რა ხდება ეხა გეტყვით რა გადაღება მიმდინარეობდა მაგრად უბრალოდ რაღაცა პატარ-პატარა ხარვეზები იყო ადამიანი და ვიპოვეთ დამარხული და შესაბამისად რაღაც პატარ-პატარა ხარვეზების გამო მოგვიწია გადავგედო რაღაც პატარა მოვლენები. დანარჩენს პრესენზე კითხეთ პრესენზე და პრესენზე. რა მაინტერესებს ბატონო მიხე, ბატონო მიხე. რა აფთიაქში ბიჭო მეკითხე სტალი ნემსი მინდა? ნემსი მინდა. დისკოთეკა გაიჩით. მე ხوار ვეხები. მე ვეხები? დავია. ერთი, ორი, მოიცა სამი გითხე. მაცუ ჩატა მიშო. ბოლომდე არა იყო აფუჭე, რულაო ის აფუჭე. ასე ხელები და ამოა. მერე, გალე ხელები და ამოა. Shake it, baby. Shake it, baby.
shake it, baby. Shake it, shake it, baby. Shake it, shake it, baby. Shake it, shake it, baby.